Studia monitori ara ertel da interesebula mzrunveloba moklebul bavshta sakitkhit. Gadis dro bavshebi izrdebian, problemebi ki ar gvardeba. Amjerat chven davinteresdit rogor gadaqvita khelisupleba 18 tslis mozardebis bedi mati sakhelmtsipo mzrunvelobidan gasvlis shemdeg. Aghmochda rom akhalma mtavrobam mat is mtsiri dakhmarebats sheuqvita rasats bavshta sakhlidan tsamosvlis shemdeg igebdnen. Alternativuli programa ki jer ar moupikrebiat. Სახელმწიფოსა და ოჯახის მზრუნველობას მოკლებულები, რომელთა თავშესაფარი ისევ ქუჩა, ციხე და მიტოვებული ნანგრევებია. Ნახეთ სტუდია მონიტორის სიუჟეტში. მოთხოვდი და არ მინდა და ეს რომ მოთხოვრა და ეგრე გამეგრძელებინა ცხოვრება. დავდა კი გამოვიპარე. ხამბებია, ხამბიძია. Ანუ იმათხოვრეო და ასეო. Ai să comagini spasochi. Cu ce aș ruga, vim, au tchorov de care mere, ce pas, visum, ce pas, mere, David, ca cigarete smatova, cigarete smatova, David, ca daleva. Ana Pauște, crizisul center și tchorobs. Kvernis maștabites, erta dirti sahem, ce podate se buleba, se dați cu ce aș ia în crizisul situația și în copii Pauște, bimihat. Dresac ormut sam de muzardia. Erta la tvatrima, da, mi-a dat, mami, oana. Acu, oar, ერთი 5-6 წელი იქნება რაც აკავარ. არ დავდივარ სკოლაში. საბუთები მიშლის. არ მაქვს საბუთები და მაგიდა. არც ერთი საბუთი არ მაქვს. სადავიბადე და სად გავიზარდე იმას ვერ ამტკიცებენ ჯერჯერობით. აქ რომ მოვედი იმის მერე დედაენის ციკს ვსწავლობ. მაგრამ ასოები ცოტა ვისწავლე. ანალოგიური გიორგის დაწერვა არ ვიცოდი, მაგრამ ახლა ვიცი გიორგის დაწერვა როგორა. ჩემს ახალს აკვარის ჩემი სახელით და პირველი ფიჩემი გვარის პირველი სასოს დაგიწერთ. ანა 14 წლისაა და დღეს მასზე სახელმწიფო ზრუნავს, თუმცა მხოლოდ 18 წლამდე. კანონი არ ითვალისწინებს საწავლენ დაუცველი მოზარდები 18 წლის შემდეგ. Mat umetesobas წასასვლელი არ სადაქვს. Პირადი ინფორმაციასაც თქვა და კომპიუტერი. Პრობლემაზე თბილისის ბავშვთა კრიზისული ცენტრის უფროსის მოადგილე თამარ ქოქრაშვილიც საუბრობს. 18 წლის შემდეგ ბავშვი ჩვეულებრივად უბრუნდება ქუჩას სამწუხაროდ, ანუ ის რეაბილიტაცია, რაც თქვათ, ის რეაბილიტაცია, რასაც თქვათ, სთავაზობს ცენტრი, შემდეგ უკვე ეს რეაბილიტაცია სამწუხაროდ ძალიან ცუდ შედეგებამდე მიდის, იმიტომ რომ ბავშვი რეალურად უბრუნდება ქუჩას. Ticot 16 წლისა. Ის წლებია უკვე სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულ მცირე საოჯახო ტიპის ბავშვთა სახლში ცხოვრობს. Იმისთვის რომ პროფესია შეეძინა, იძულებული გახდა სკოლიდან გამოსულიყო. კოლეჯში ვსწავლობ დიზაინერობას. Სკოლაში არ დავდივარ, იმიტომ რომ 18 წლამდე უნ მიწევს, მე-12 კლასი მიწევს 18 წლის. Და შესაბამისად მე სწავლის დაფინანსება არ გამოდის. Და 18 წლისა უკვე გავდივარ აქედან. Ვერ ვისწავლი იმის იქით აქედა რომ გამიშვებენ, მე სახლი არ მაქვს და უნდა მქონდეს სამუშაო, უნდა მქონდეს ყველაფერი იმის რომ ვიცოცხლო რა, ვიარსებო და თავი გავიტანო. Ეხა მინდა რომ სხვა პროფესიაც ვნახო ისეთი რომ აქედა რომ გავალო რომ იმაზე ვიმუშაო და კონკრეტული ანაზღაურება ვიცოდე რომ მქონდეს რომ ქირით გავედა. Თო ესე პროფესიით მინდა რომ დიზაინერი ვიყო. Ჟურნალისტური გამოძიება მზრუნველობა მოკლებული ბავშვების შესახებ სტუდია მონიტორმა 2011 წელს მოამზადა. გადაცემაში აღწერილი იყო ბავშვთა დეინსტიტუციონალიზაციის პროგრამის შედეგები. Იმ რეინტეგრირებული ბავშვების მომავალი, რომლებიც დიდი ზომის ბავშვთა სახლებიდან ოჯახებში იძულებით დაბრუნდნენ და მძიმე სოციალურ მდგომარეობაში მოხვედრასთან ერთად განათლების, ჯანდაცვის უფლებას შეეზღუდათ. აქ არ არის სკოლა და ხო იქ უნდა ვისწავლა, სად უნდა დავჭდა, ვარ ჩმახლობელთან, ასპინძაში. Და ვცხოვრობ იქ. Ну, ჩემი იმით, ჩემ საფასურს ვიხდი მე იქ. ჩემ ნათესავთან, იმიტომ რომ მასაც უჭირს და ну, ჩემი საკვებით რომ ყოფე მიმაქვს მე იქ. Ну, დაზღვევ არაფერი არ აქვს და არც პოლუსი და ну, არც არ. Ჯამ მიზრულათა ყოფნის რა. ერთადერთი რა ბოდი შემ შურები არ ვიხოცებით. Არ ვიცი რა მოხდება მის შემდეგაო, ჯერჯერობით დახმარებას იძლევიან და მე დახმარება მოხდება არ ვიცი. Არაფერი არ აუწყეთ და ნახო დრო გუჩვენებს როგორ იქნება, როგორ თავრობა გადასწყვეტეს და ასე თქვი ეს კაცო. თავრობაზე დამოკიდებული ჩვენი უფლება არაფერი გვაქვს, ასე თქვი ეს კაცო.
Programii ședegat ოჯახებში დაბრუნებული არასრულწლოვნების ბუნდოვან მომავალთან ერთად გადაცემაში საუბარი იყო იმ მოზარდების მძიმე მდგომარეობაზეც, რომლებიც 18 წლის შემდეგ სახელმწიფო მზრუნველობიდან გადიოდნენ. ვიდა რომ ყოველდღე მქონდეს ჩემი სამუშაო და ყოველდღე რომ ვიარო სამუშაოზე და მქონდეს ჩემი მოსავალი. აი ეს მინდა. სახელმწიფო მიდგომა არ შეცვლილა და პრობლემა დღესაც აქტუალურია. სახალხო დამცველის აპარატჭი ამბობენ, რომ 18 წლის შემდეგ მოზარდების ქუჩაში დატოვება დაუშვებელია. ეს არის ადამიანის უფლებების დარღვევა, ადამიანი დატოვო საცხოვრისის გარეშე, სამედიცინო მომსახურების გარეშე, კვების გარეშე, განათლების გარეშე და დასაქმების გარეშე. Არის თუ არა 18 წლის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენს რეალობაში ადამიანმა დამოუკიდებელი ცხოვრება დაიწყოს. არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს SOS ბავშვთა სოფელში ფიქრობენ, რომ არა. საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციაში მათი მზრუნველობის ქვეშ მყოფი 18 წლის მოზარდებზე ზრუნვას არ წყვეტენ. დღეს აქ 50-მდე 18 წელს გადაცილებული ბენეფიციარი ცხოვრობს. ამიტომაც არის, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენ სერვისებში მყოფი ახალგაზრდები ზრუნველობას იღებენ ორგანიზაციის მხრიდან, მხარდაჭერას იღებენ 20 წლამდე, 21 წლამდე, ზოგ შემთხვევაში 25 წლამდე. ანუ არის დამოკიდებული ინდივიდუალურ მის საჭიროებებზე და ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან გამართლებული, რადგან არ შეიძლება ასე ვთქვათ, მოჭრით ვაკეთოთ რაღაც აი ასაკს მივაბათ ან რაღაცა პროგრამას მივაბათ. პირიქით ადამიანებს უნდა მოვარგოთ და ჩვენს ბენეფიციარებს უნდა მოვარგოთ პროგრამები, თუ გვინდა რომ იყოთ ეფექტურები. აქ ცდილობენ, რომ ახალგაზრდებს ხელი შეუწყონ პროფესიული და უმაღლესი განათლების მიღებაში, სამსახურის მოძებნასა და საცხოვრებლის შეძენაში. ორგანიზაცია ბინის ყიდვის პროგრამაში მოტივირებულ და წარმატებულ ბენეფიციარებს ერთავს. ბოლო ორ წელიწადში ბინის შეძენაში 6 ადამიანს დაეხმარნენ. ეს გახლავთ ჩემი ბინა, რომელიც ახლა შევიძინე. ჯერ ახალი გადმოსული ვარ და არ დავლაგებული ვარ. აქ ვაპირებ მეუღლესთან და შვილთან ერთად ცხოვრებას. რავი, რაც ძალიან მეხარია. გიორგიოსაძე 26 წლისაა და ერთ-ერთია, ვისაც ორგანიზაცია წელს ბინის შეძენაში დაეხმარა. ფულის ნაწილი ორგანიზაციამ გადაიხადა, ნაწილი საკუთარი დანაზოგით დაფარა. თბილისში ბინა იმიტომ მინდოდა, რომ ქონოდა, რომ ელემენტარულად თბილისში მუშაობდი და უბრალოდ ქირას ვერ გადავიხდიდი და რაღაცა და უფრო ის იქნებოდა, რა ქვია, ჩემთვის უკეთესი იქნებოდა, რომ ჩემ ოჯახთან ერთად თბილისში ყოფილიყო და ახლა კახეთიდან და კიდევ ვერ ვივლიდი. და უფრო ჩემთვის კარგი არის, რომ თბილისში ბინა მაქვს, შევიძინე და აი სამსახურთანაც ახლო ვარ და სტაბილური სამსახურე რაც თავარია და კმაყოფილი ვარ. რა იყო ეს ღირებულების 70% ორგანიზაცია გიფინანსებს, 30% შენ უნდა გქონდეს. და ზუსტად მასე იყო, 70% დამიფინანსა ორგანიზაციამ, 30% მე მქონდა. სოციალური ადაპტაციის ცენტრის ყოფილი დირექტორი ქეთევან კობალაძე წლების განმავლობაში დაუცველ და ქუჩაში მცხოვრებ ბავშვებთან მუშაობდა. მისი თქმით, 18 წლის მოზარდზე სახელმწიფო მზრუნვა არ უნდა შეწყვიტოს. ასევე არის კიდევ რაღაცა განსხვავებული მიდგომები, შესაძლებელია დაუშვათ 23 წლამდე გაგრძელდეს ზრუნვა, მაგრამ არ უნდა იყოს დაუშვათ იგივე ადგილას, ეს უბრალოდ გარდამავალი რაღაცა რო იყოს თავშესაფრის ტიპის, თუ სახლი არა აქვს, თუ დღის ცენტრის ტიპის, სადაც თქვათ აი ესეთ პირობებში გაზრდილ ბავშვს შეეძლება კიდე რაღაცა დახმარება მიიღოს. და რა თქმა უნდა, ეს აქცენტი უნდა იყოს გადატანილი აი სწორედ სასიცოცხლო უნარების გამომუშავებაზე და დასაქმებაზე, ანუ სწავლის გაგრძელებაზე. ჟანა ვახტანგაშვილი ქალაქგარეთ ნაქირავე ბინაში ციხიდან ახლახან ამნისტიით გამოსულ ქმართან და შვილთან ერთად ცხოვრობს. ბინის დაქირავება 9 აღზე გასული სიუჟეტის შემდეგ შეგროვილი თანხით შეძლო. მანამდე კი მცირეწლოვან ბავშვთან ერთად წლების განმავლობაში ქუჩაში ცხოვრობდა. ქუჩაში კი ბავშვთა სახლის დატოვების შემდეგ აღმოჩნდა. მიკრიფავენ ქირის ფულს, მიგროვებენ და ამათი წყალობით ვართ ეხლა ამ ერთ ოთახში. და ესენი რო არიყვნენ ამ ოთახში ვერ ვიქნებოდით. და ეხლა ესეც როდემდე გასტანს არ ვიცით, იმიტომ რომ შეიძლება უკვე ამ თვეში აღარ შეგროვდეს, ან როგორც ვიცი ინფორმაცია და რაღაც და დავრჩით ისევ ქუჩაში. არ მქონდა არსაც ასასვლელი და ეს ჩემი აზრით მყუდრო ადგილი იყო იმასთან შედარებით, სადაც მიწევდა მაგალითად პარკებში და ასე პადიესტებში და ასე იმაში ყოფნა, ანუ ეს უფრო ის იყო
normanul simpodrove i cod, dar avicia iacmit evda facti urat medecim filt tchoreba. Dredau diodiro, saci mi spuli mișovna, padies de pșida, ravici. Manum tilt bilis crocsward, audia serot, quatro mișova, lucma poris puli, rucem filt se geama. Da, amis tui cod, ima datovli, unda mișovna, ot hilariro, dau cenil avi internet cafeși. Dilim dormiar, varis de daro, ancavi picro ce mișuli, ceava barosad mesan, daut ovo, esaris sa iravici rogortcua. Gamoriți Julian Bavia, rogor unde dai dinos de damrot, a misi șuili, ancea baros, an gaușa samat hovrot. Socialul de ahmare ba mi vire, cu cea și vere naire, tu mi vire, vidit, vine aida, unde am usul cu agenti, da, și emoți mi vine, tu unde ați, nu anu, pata rău, tahi unde conu, dar oi, raviți, rogor ca câte ven, ragat, ima secna, aia, țera, tu ragat, da, îmi spun credit că deba culebis mini ceva, da, mă vrea naire tu fermo mani, că simt doar păcti vorat cu cășii, vizde, vida cu cășii vii gavida. Dreze jenes, ormuză totchmet lariani socialuri de ahmare bagus. O jachis sarcinat corpus corpus siarului de șemțe obist hovnea ahlat suțevs. Vela zemetat, isev cu cășii dar ce ni se șinia. Veni băușebi, ce am tânărit a dat zilebi, zâlian beurisul cu cășia, zogi dacerilia, da dacerilia, îmi zgâmură mașchio da, da moi bara săcmele, da mai arvit, în prametitul scrabi da ghișe veni kidan da, pakte urat una agmocite cu cășii, nu zogma miat ova băușebi da imediat aus pakte urat solasie. Stabiluri samsahuri are aux Artur Estamirovsats. Artur, ოც დარვაც წლისაა და დღეს მეგობართან ცხოვრობს. Პერიოდულად ტვირთავად მუშაობს. Მინდა რომ სამსახური ვიშოვო, რომ ვისწავლესაც ყველაზე მეტად მიყვარს. ანუ მინდა რომ ვოკალში მოემზადო. ჩემი ოცნება არო კონსერვატორიის კედლებში. Რამოდენიმე წელი ავატარო. Ძალიან მიყვარს. Mistuiesc cu ceași ცხოვრება უცხო არა. Როცა ბავშვთა სახლიდან გამომიშვეს, 9 კლასის შემდეგ აღარ ვაჩერებდნენ დიდებს. Მე ვიყავი ქუჩაში და თან ისეთი პატარა ასულამი, რომ ჩემთვის უცხო არ ყოფილა ხოლმე არც წებოს თქვა. Ძალიან მწუხარ დღეს ძალიან მასე სუსხვა რეალობა იყო ჩვენთვის. Აი ქუჩაში მის ვიყავით. Ეს ახლობლები რო ამყავდეს, ახლა ვისთანაც ვცხოვრობ. Ახლა მე ვარ ფაქტიურად ქუჩაში. Oi, zulebule, vor echla roi, vei vedea bosam sa huri. Armii de psihici sa stau bine. Sa ham sa facer kideu. Ece sa ham sa hotra done zero. Problemis ahiare ba sa arahtes. Imi da unam arcerti angari si arda de bula sa admi dian ez baușe. Im dro arcerti monitoringi armii na haos. Ristvis, iharjeba, igive milioane bi baușe ca tel gobi sistemeș. Sa ham sa smit cum adresare se setiro. Mă mai cu dragă, când am acoperit tânca, jami, da, am și rugur chavete, vise, când mă xorcele programe pusta. Ei sunt dai gos pirikit. Ce am găsit? Adamei suple bebi, dar asta, moi trosam, adamei suple bebi, datsua, ise unde șed gas biuget. Gasulit lis monat seme bit, sahem zipom zrunul obașii, atase cu sasi paușuia. Academic a fost odhmozdahut, turametic elișe usrudeba da sahem zipom matize zrunul așețpeț. Ertad erti dahmare barasat ies mozardebim zrunuelobi shetsqvetis shemdeg sakhmtsipos ganiigebdnen 4 tvis ganmavlobashi 500 lari iqo tumtsa dges isits agar aqt 2013 tsilidan akhalma mtavrobam es dahmareba araefektorobis gamo shetsqmita ის თანხა კი გარკვეულ წილად ეხმარებოდა საწყის ეტაპზე, მაგრამ რაციონალურად ხარჯვის იმ თანხის რაციონალური ხარჯვის საშუალება და არც უნარი ქონდათ და შესაბამისად მიზნობრივად არ ქონდათ ეს თანხა გამოყენებული და ფაქტიურად გამოდიოდა რომ სახელმწიფო იხდიდა რაღაც არა ეფექტურ პროგრამაში თანხას და თავის დროზევე მოხდა ასე ვთქვათ ამ პროგრამის შეჩერება.
Socialuri მომსახურების სააგენტო პროგრამა არაეფექტურობის გამო ისე შეწყვიტა, რომ უფრო ეფექტური ხედვა ჯერ არ შეუმუშავებია. Ის სტრატეგია და კონკრეტული პოლიტიკა, რაც არის ვთქვათ ამ კატეგორიისთვის განსაზღვრული დამუშავების პროცესში, იმიტომ რომ ძალიან ისეთი სენსიტიური თემაა და ვთქვათ ერთი ხელის მოსმით არ შეიძლება ამაზე გარკვეული გადაწყვეტილების მიღება. Ამიტომ ყველა შესაძლო ვარიანტს წავლობთ და ვიმედოვნებთ, რომ მომავალი წლისათვის გვექნება ასე ვთქვათ გამართული გარკვეული ხედვები და გარკვეული პროგრამები. მოზარდებს კი, რომლებსაც მალე 18 წელი შეუსრულდებათ, არ სჯერათ, რომ სახელმწიფო მათ დახმარებას შეძლებს. სახელმწიფო დიდი ხანი უნდება ესეთ თემების განხილვას. შესაბამისად, არ მაქვს მაგის იმედი, რომ მომისწრებენ. Აი, დიდი სურვილი მაქვს. ეგ ფაქტურად იმას ნიშნავს, რომ სიცოცხლისთვის იბრძვი. Ara amarti 18 წლის ბავშვისთვის ესე უცებ გადიგარს უცხო გარემოში. Თან ქირაც დამოკიდებული. Ფაქტიურად ისე ქუჩაში ხვდება. ექსპერტების თქმით, სახელმწიფოს მიერ დროში გაწელილ რეფორმას თაობები ეწირებიან. Გაუჭრა მუცელი და თავში სამი ცხარი ამოიყვანა. Ჭირი იქა, ხატო იქა, ფქვილი აქა.